შენების მოლაპარაკებების მორიგი რაუნდის დაწყებამდე ერთი დღით. Ადრე პოლიტიკოსებს იმედი აქვთ, რომ დისკუსია შედეგზე ორიენტირებული იქნება. საქართველოში ევროკავშირის ელჩის განცხადებით სადაო საკითხების გადასაჭრელად რუსეთთან კომუნიკაციის შენარჩუნება აუცილებელია. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე თეთო ჯაფარიძე კი აცხადებს, რომ ოფიციალურად თბილისმა ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში ახალი ინიციატივები უნდა შეიტანოს. ჟენევის მოლაპარაკებების 30-ე რაუნდი ხვალ ჩატარდება. შეხვედრაზე ქართულ დელეგაციას საგარეო საქმეთა მინისტრის ახალი მოადგილე დავით დონდუა პირველად უხელმძღვანელებს. მისი თქმით, რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის ეგრეთ წოდებული სამოკავშირეო დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ რუსეთთან დიალოგი არათუ საჭირო, არამედ უკვე სავალდებულოცა. არ მინდა ხვალინდელი მოლაპარაკებების მოლოდინებზე წინასწარ ვისაუბრო, თუმცა როგორც ევროკავშირის ელჩმა შემიძლია ვთქვა, რომ პრობლემების გადასაჭრელად კომუნიკაციის არხების შენარჩუნება აუცილებელია. ნალოვანი ფორმატია, სადაც მხარეებს შორის კომუნიკაცია არსებობს. ჩვენ ამ ფორმატის შენარჩუნების მომხრე ვართ. კარგი იქნება თუ ამ შეხვედრაზე ჩვენ არამარტო დავაფიქსირებთ ჩვენ მონაწილეობას, არამედ ჩვენ შევთავაზებთ რაღაც ახალ, არ არის ეს ადვილი, მე ამას ხალხს უსვამ, მაგრამ რაღაც ახალ იდეას, ახალ წინადადებას ამ ჩემ ესე ვთქვათ მოსაზრებას ზოგიერთმა პოლიტიკოსმა თუ დიპლომატმა კრეატიული უწოდა, ალბათ ბრწყალებში ეხმარა. ბოლო განვითარებული მოვლენების ფონზე რუსეთის მონაწილეობა არათუ საჭირო, არამედ აუცილებელი არის. რუსეთის მონაწილეობის გარეშე ვერანაირი გარანტია უსაფრთხოებისა ვერ იქნება.